აუცილებლად უნდა გაიხსნას. მოძრაობა ხალხი ვერ მოძრაობს და როგორ უნდა იყოს ახლა სამსახურები გვაქვს და ვერ დავდივართ ტრანსპორტის გამო. არ ვიცი, ალბათ სპეციალისტებმა თვითონ და იმსჯელობ, ვინც უფრო კომპეტენტურია პანდემიის პერიოდში. და იმის მიხედვით უნდა გადაწყვიტონ აღდგას თუ არა. რავი, თუ აღდგება, კარგი იქნება რა, ხალხი ცოდოა, მაგრამ არ ვიცი. ტაქსი შემოწველი არის, როგორ არა, მაგრამ არ უნდა დავარღვიოთ რა, ეს პირვადე უნდა გაიკეთოს ყველა, მაგრამ მგონი მისაღები იქნება მე. კარგი იქნება თუ აღდგება. ჩვენაირ ხალხს ეკჭირდება უფრო. თუ დაიცავენ რეგულაციებს, რაც საჭიროა, რა თქმა უნდა, მისაღები იქნება. კარგი იქნება თუ აღდგება. საჭირო არის მოსახლეობისთვის. ჩემი აზრით კი უნდა აღდგეს, იმიტომ რომ ხალხს ძალიან უჭირს ის მოძრაობა და გადაადგილება. აბიტურიენტებს მითუმეტეს. საფრთხე შემცველი ხომ არ იქნება ეს? ნაწილობრივ კი, მაგრამ თუ წესებს დავიცავთ, უკანონოდ მაინც დადიან. არ იქნება იმდენად საფრთხე შემცველი. რატო იქნება? მაინც ახლა ერთმანეთს ხუმ საუბრობთ, კონტაქტობთ. ماشي დაგხუცულ მარემ და გაგუშვან ისევ გაგოთავისუფლო ყველა დარდიდა. უნდა ადგეს ხალხი ცოდოა, აღარ აღდე ტაქსი და იმ ყოველთვის ტაქსი. დისტანცია და ეს უნდა დაიცვან შეძლების დაგვარად, მაგრამ როგორც ასეთი უნდა იყოს.